საღამო მშვიდობისა მეგობრებო. როგორი პარასკევია, ნახეთ, ხო დუეტში ვართ ხოლმე დღეს, ნახეთ როგორი გოგო მოგიყვანეთ. ნათია. საღამო მშვიდობის. ნათია არის ის ბედნიერი თანამშრომელი და ჩვენი კოლეგა საქართველოს ეროვნულ ატარის, რომელსაც ძალიან დიდი მისია აკისრია ხოლმე. ნათია მიდის გამარჯვებულებთან და მათ გადასცემს ხოლმე კუთვნილ თაღას და ახარებს მათ. თქვენ მოიგეთ 20,000, 50,000, ძალიან ძვირფას ემოციებთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული და დღეს კი სურს რომ აქედან გავახაროთ ჩვენი ნამდვილად 19:45 წუთია. ეს ის მაგიური დრო არის, როდესაც საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube არხზე მოვდივართ ჩვენ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის მორიგი გათამაშებით. მე რამდენია? 2777 ჯეკპოტის თანხა კი შეადგენს 264,000 ლარზე მეტ. მშვენიერი. მეორე კატეგორიაც კარგად გამოიყურება. ნამდვილად 53,000 ლარზე მეტია. ნამდვილად მეგობრებო, დღეს ორმაგი ლოტოს საღამოა, ამაზე ცოტა მოგვიანებით, ახლა მე ნათია უნდა გავუშვა შორგზაზე. მივემართები და ყველას ვუსურვებ მოგებას. ნამდვილად მაგიური ღილაკი მეგობრებო და ვნახოთ აბა დღეს რა 3 2 1. აი ასე, ოჯახ ნათია. მოდი. აა მე მოგონა. აი ასე მეგობრებო, აი ახლა კი ახლა იწყება შერკინება. შერკინება. ჩხუბი, ჯახი, სანამ ესენი ჩხუბობენ, მაყურებელს ვუთხრათ, რომ დღეს ჩვენი YouTube არხის გათამაშების შემდეგ ერთ საათში რუსთავი ორზე 6.42-ის მორიგი გათამაშებაა და რამხელაა იქ ჯეკპოტი? კი ბატონო. ამაზეც გეტყვით მეგობრებო. ნახოთ პირველი ბურთი გახლავთ 15. 15 დაველოდოთ მეორე ბურთს. როგორი იღბლიანი ხელი მექნება დღეს ამ ყველაფერს ვიხილავთ. ორივე ხელით. კი ბატონო. მეორე ბურთი კი არის 13. 13, აჰა, ცოტა ნამდვილად ქვემოთ ჩამოდის. და ესე იცის ხოლმე და მერე ავარდება ხოლმე ზევით ხოლმე. ნახოთ აბა მესამე ბურთი. მესამე ბურთი კი გახლავთ. ეს არის 17. პირიქით უნდა დაეწყო 17, 15, 13. ძალიან ლამაზი კომბინაციაა. კი, სხვათა შორის კი. ცალ-ცალკე რომ ავიღოთ, ეს ბურთები ყველა თბილ ბურთებად ითვლება. ნახოთ მეოთხე ბურთი. მეოთხე ბურთი კი გახლავთ. ლოტო 5.35 ოქროს ბურთი. კი ბატონო, ხუთიანიც არის დღეს ჩვენთან. ყურადღებას რო არ ვაქცევთ. ოქროს ბურთი ხშირად მოდის ხოლმე, მაგრამ აბა ვნახოთ, მე მგონი ნახოთ. არა. რაღაცა დღეს მეხუთე ბურთი კი გახლავთ 3. მეგობრებო, აი ასე გამოიყურება 2777 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და ჩვენ ხომ ტრადიცია გვაქვს და ნათია უკვე 2777 ჯერ უნდა გავიმეოროთ. გადავიმეოროთ. ეს ციფრები კი გახლავთ 15, 13, 17, 5 და 3. იმედი მაქვს ბევრი ადამიანისთვის იქნებოდა მეგობრებო წარმატების მომტანი. კი ბატონო, ახლა ჩვენ ველოდებით შედეგებს. დაველოდოთ. და მანამდე აქაც მეორე ტრადიცია შემოდის, ყოველთვის ჩვენი საყვარელი საიტი. ლოტო.გ მეგობრებო, ლოტო.გ. დიახ, ონლაინ შეგიძლიათ შეიძინოთ 5.35 ოქროს ბურთის და 6.42-ის ბილეთებიც. მოასწარით, იმიტომ რომ 6.42 ერთ საათში რუსთავი ორზე იწყება მორიგი გათამაშებით, ჯეკპოტი რამდენია იქ? 800. ო, დიახ. და რეკორდული მეორე კატეგორია 415,000 ლართან არის. 415,000 ლართან. მისული, მეგობრებო, იქაც ყველას წარმატება და ჩვენთან 885 გამარჯვებულია მთლიანად, მეხუთე კატეგორია, მეოთხე და მესამე კატეგორიაში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მოგება ბილეთზე 193 ლარი. ასეთი ამბავი იყო მეგობრებო დღეს. აი ესე გაგახარეთ დღეს პარასკევ საღამოს ნათიასთან ერთად წავიყვანეთ მორიგი გათამაშება. ყველას წარმატება მინდა გისურვოთ ერთ საათში რუსთავი ორზე 6.42-ის მორიგ ტირაჟშიც. აბა ყველას მოგება. მოგება ყველას. თქვენ კი გახსოვდეთ რომ იგებს ის, ვინც თამაშობს. მოგება კი შეუძლია ყველას.